გამარჯობათ. ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს ალცჰაიმერის დაავადების მოლეკულური საფუძვლების შესახებ. ეს უკვე მეხუთე ლექციაა და ახლა დადგა დრო აი ამ ლექციაზე ვილაპარაკოთ, ვისაუბროთ სპორადულ ფორმაზე ალცჰაიმერის დაავადების სხვა კანდიდატგენებზე და პირველ რიგში ჩვენ რამოდენიმე სიტყვით შევეხებით ამილოიდური ბეტა-პეპტიდის და წაუცილის ურთიერთობების შესაძლებელი მექანიზმების შესახებ. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ წაუცილაზე, ამილოიდურ ბეტა-პეპტიდზე და როგორც მე თქვენ გითხარით, საკითხი იმის შესახებ, თუ რა არის პირველადი მიზეზი ალცჰაიმერის დაავადების გამოწვევისა, ჩამოყალიბებისა ჯერჯერობით დისკუსიის საგანს წარმოადგენს. ბევრი მონაცემები მიუთითებს ამილოიდურ პეპტიდის, ბეტა-პეპტიდის პირველადობაზე, ბევრი ტაუცილის, მაგრამ შესაძლებელია ყველა ეს მოსაზრებები სწორი იყოს და რამოდენიმე სქემა არსებობდეს, ვთქვათ, ამილოიდური ბეტა-პეპტიდისა და ტაუცილის ურთიერთქმედების მექანიზმების შესახებ. ერთ-ერთი ასეთი სქემის მიხედვით, პირველი სქემის მიხედვით, ამილოიდური ბეტა-პეპტიდი განაპირობებს შეწყვილებული ფილამენტების წარმოქმნას და ტაუფატოლოგიას ზოგადი მექანიზმებით და არა ამილოიდური ბეტა-პეპტიდის სპეციფიკურობით. ეხლა რა შეიძლება საქმე? ანუ რას ნიშნავს ეს პოსტულატი? ეს პოსტულატი ნიშნავს იმას, რომ ბეტა-ამილოიდური ბეტა-პეპტიდი განაპირობებს რაღაცა გარკვეულ ტოქსიკურობას და ტოქსიკურობის შედეგი არის ტაუცილის ფილამენტების წარმოქმნა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ ასე, რომ თქვათ ბეტა ამილოიდური პეპტიდი მოქმედებს რაღაცა ბიოქიმიურ მექანიზმზე, ის ბიოქიმიურ მექანიზმი თუ რაღაცა მეორე ბიოქიმიურ მექანიზმი ჩართავს და საბოლოო ჯამში უჯრედში პათოლოგიური მდგომარეობის ჩამოყალიბების გამო, მთელი უჯრედის რეგულაციური სისტემების მოშლის გამო ტაუ ცილისაგან შემდგარი ფილამენტები წარმოიქმნება და ადგილი აქვს მიკრომილაკების ფუნქციების მოშლას. ანუ აი ამ პოსტულატის მიხედვით სხვა ნეიროტოქსიკურმა მოქმედებამაც შეიძლება განაპირობოს აი ამ შეწყვილებული ფილამენტების წარმოქმნა და ეს არ არის სპეციფიკური მომენტი ამილოიდური პეპტიდისათვის. არსებობს სხვა მოსაზრებები, სხვა შესაძლო მექანიზმებიც. მაგალითად, რომ ამილოიდურ ბეტა-პეპტიდს და ტაუცილას სინერგისტული ეფექტები გააჩნიათ. ანუ იგით როგორ არის ამილოიდური პეპტიდი თავის მხრივ ახორციელებს რაღაცა ნეიროტოქსიკურ მოქმედებას, ტაუცილა თავის მხრივ ახორციელებს ნეიროტოქსიკურ მოქმედებას და ეს ორი მექანიზმი ერთმანეთს აძლიერებს. ძალიან საინტერესო მაგალითია, მე თქვენ გეუბნებოდით, როდესაც ლაპარაკობდით ტაუცილაზე, მის მოქმედებაზე მიტოქონდრიების სუნთქვითი ჯაჭვის კომპლექსებზე. და რა არის ახლა საინტერესო, რომ როგორც ამილოიდურ ბეტა-პეპტიდს, ასევე ტაუცილას, ან პათოლოგიურ ფორმებს შეუძლიათ იმოქმედონ მიტოქონდრიის ფუნქციობაზე. და რა ხდება ამ დროს, რომ ტაუცილა უპირატესად მოქმედებს, თუ ჩვენ გვაქვს დაწყვილებული სპირალური ფილამენტები და ტაუცილის პათოლოგიური მომენტია ჩართული უჯრედში, ტაუცილა უპირატესად მოქმედებს მიტოქონდრიული სუნთქვითი ჯაჭვის პირველ კომპლექსზე. ხოლო ბეტა-ამილოიდური პეპტიდი კი მოქმედებს მეოთხე კომპლექსზე. ანუ რა ხდება? შეიძლება ეს ტაუცილისა და ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ტოქსიკურ მოქმედებას სინერგისტული ეფექტი გააჩნდეს, ისინი ცალ-ცალკე მოქმედებდნენ ერთმანეთზე, ერთმანეთთან განცალკევებულად მოქმედებდნენ, მაგრამ ორივე ტოქსიკური მოქმედება რაღაცა ტოქსიკურ აკუმულაციას, ტოქსიკური ეფექტის აკუმულაციას იწვევს და ეს ძალიან კარგი მაგალითია, მე დანიშნულებ მაგალითად მიმაჩნია, რომ ტაუცილა მოქმედებს პირველ კომპლექსზე სუნთქვითი ჯაჭვის, ბეტა-ამილოიდური პეპტიდი მოქმედებს მეოთხე კომპლექსზე და საბოლოოდ რა ხდება? ამ ოთხი კომპლექსიდან ორი კომპლექსი დეფექტურად მოქმედებს მიტოქონდრიაში და რა თქმა უნდა მიტოქონდრიული ფუნქციობა ბევრად უფრო დადრგუნულია, ვიდრე ერთ-ერთი მათგანის მოქმედების შემთხვევაში. ანუ ამ შემთხვევაში პირველი კომპლექსი ცუდად მოქმედებს და მეოთხე კომპლექსი და რა თქმა უნდა მიტოქონდრია ჯამში ძალიან ცუდად მუშაობს და თავის ფუნქციას ვერ ართმევს თავს. და კიდევ მესამე მომენტი, რომ ტაუ აუცილებელია ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ტოქსიკურობისათვის.
ჩვენ ადრე გავგირჩევია ბევრი ექსპერიმენტული მონაცემები და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ტაოცილის არშემცველი ნეირონები დაცულები არიან ბეტა ამილოიდური პეპტიდის ტოქსიკურობისაგან. ანუ მაინც ტაოცილა რაღაცნაირად აუცილებელია ბეტა ამილოიდური პეპტიდის ტოქსიკურობისათვის. ანუ ჩვენ გავაშვეთ სამი შესაძლებელი მექანიზმი, ან ბეტა ამილოიდური პეპტიდისა და ტაოცილის ურთიერთქმედებისა. შეიძლება სამივე მადგანს რაღაცა გარკვეულ შემთხვევებში, გარკვეულ პირობებში აი ამ მექანიზმს არსებობდეს და არსებობის საფუძველი ჰქონდეს, შეიძლება ერთ-ერთი მადგანი იყოს სწორედ ყოველ შემთხვევაში. იმედი გვაქვს, რომ მომავალი კვლევები ამ მიმართულებით აი ამ საკითხში უფრო მეტ სიცხადეს შეიტანს. ახლა ერთი საინტერესო მომენტი სპორადული ალცჰაიმერის დაავადების შესახებ. ყველაფერზე, რადგან ჩვენ ლაპარაკობთ ამ მუტაციებზე, პრესენილენებში, ამილოიდურ ბეტა პეპტიდში და ასე შემდეგ, ყველაფერი ეს მუტაციები იყო გამომწვევი ალცჰაიმერის დაავადების ადრეული ფორმის. შევხედოთ ახლა აი ამ სლაიდს. თქვენ გაქვთ აქ წრის სახით გამოხატული შემთხვევები ალცჰაიმერის დაავადებისა და წითლად შეხედეთ, წითლად არის გამოხატული პროცენტობა საერთო რიცხვიდან ალცჰაიმერის დაავადებისა, რომელსაც ადგილი აქვს 60-მდე. ანუ ეს არის ოჯახური ადრეული დაწყებითი ფორმები და თქვენ ხედავთ, რომ ეს ადრეული დაწყებითი ფორმები მთლიანი ალცჰაიმერის დაავადების ძალიან მცირე პროცენტს შეადგენს. ნუ ერთ ზოგი კვლევები ამბობს, რომ 1% შეიძლება ცოტათი მეც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უმთავრესი წილი ალცჰაიმერის დაავადების აღრიცხული შემთხვევებში მოდის გვიანდელ, ანუ სპორანდულ ფორმაზე, რომელიც 60-65 წლის ასაკიდან იწყება. აქ ეს თქვათ თეთრი ნაწილი ამ წრისა კიდევ ორად არის გაყოფილი: ალცჰაიმერის დაავადებები, რომლის მიზეზი ჩვენ არ ვიცით, და ალცჰაიმერის დაავადები, რომლის მიზეზი ჩვენ ვიცით. აი სპორადული ფორმა, ანუ სპორადული პროცენტობა, აი ალცჰაიმერის სპორადული შემთხვევების რიცხვი კიდევ ჩვენ შეიძლება ორ ჯგუფად დავყოთ. ანუ რომლის მიზეზი ჩვენ ვიცით და რომლის მიზეზი ჯერჯერობით უცნობი არ არის. ახლა ეპიდემიოლოგიური მონაცემები მრავალ რისკ ფაქტორზე მიუთითებს. მათ შორის თავის ტვინის ტრავმაზე, განათლების დონეზე, რაოდენ უცნაური არ უნდა იყოს. და ნაჩვენებია, რომ ოჯახის ისტორიაში ალცჰაიმერის დაავადების შემთხვევა 3-4 ჯერ ზრდის დაავადების რისკს, ჩვეულებრივ პოპულაციასთან შედარებით. ცხადია, რომ ალცჰაიმერის დაავადებას სხვა გენეტიკური ფაქტორებიც უნდა ჰქონდეს. არსებობს სპეციალური ვებსაიტი, სადაც ძალიან ხშირად იდება ახალი მონაცემები ალცჰაიმერის დაავადების შესაძლო კანდიდატი გენების შესახებ. მაგრამ ერთ-ერთი უფრო ყველაზე უფრო კარგად შესწავლილი მაგალითი, აი ჩვენ თუ გავხსენეთ იმ წინა სლაიდს, სადაც წრის სახით იყო გამოხატული ალცჰაიმერის დაავადებების თქვათ რიცხვი, პროცენტობა, რამდენი იყო თქვათ პროცენტი ადრეული დაწყებითი ფორმისა და შემდგომში გვიან დაწყებითი ფორმა, ორ ნაწილად იყო გამოყოფილი და უდიდესი ნაწილი აი ამ გვიან დაწყებითი ფორმისა დაკავშირებული არის აპოლიპოპროტეინ S მაკოდირებელ გენთან. ეხლა გენეტიკურმა შესწავლებმა აჩვენეს, რომ კავშირი ალცჰაიმერის დაავადების გვიან დაწყებით ფორმასა და მე-19 ქრომოსომაზე ლოკალიზებულ გენ შორის არსებობს. და არსებობს, ეს არის ძალიან კარგი კავშირი, ნამდვილად სარწმუნო კავშირი და ძალიან ბევრი შემთხვევები ალცჰაიმერის დაავადებისა ზუსტად ამ გენით უნდა იყოს განპირობებული. და დღესდღეობით აპოლიპოპროტეინ S ε4 ალელის მემკვიდრეობა კარგად დასაბუთებულ რისკ ფაქტორს წარმოადგენს სპორადული ალცჰაიმერის დაავადებისათვის. ეხლა რამოდენიმე სიტყვა აპოლიპოპროტეინი S შესახებ. აპოლიპოპროტეინი E, ეს არის 299 ამინომჟავიანი ლიპოპროტეინი, რომელიც შეუცვლადია ტრიგლიცერიდებით მდიდარი ლიპოპროტეინის ნორმალური კატაბოლიზმისათვის. ეხლა ლიპოპროტეინის კატაბოლიზმი თქვენ ბიოქიმიის კურსში გაქვთ გავლილი და აი ამ დღევანდელ ლექციაზე ჩვენ მათზე დიდხანს არ ვილაპარაკებთ. როგორც გითხარით, აპოლიპოპროტეინი E მაკოდირებელი გენი მე-19 ქრომოსომაში მოთავსებული. გენი პოლიმორფულია. ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი ალელი: APOE2,
აპო S3 და აპო E4, რომლებიც ახორციელებენ ცილის სამი ძირითადი ენდოფორმის ტრანსლაციას. Normaluri APO E epsilon sami forma, disfunkciuri APO epsilon ori da APO epsilon otri. Anu, ჩვენ გვაქვს normaluri aleli epsilon sami da ჩვენ გვაქვს disfunkciuri alelebi epsilon ori da epsilon otri. Romlebit ertmenitsagan kholdam kholot ori aminomjavos pozitsit ganskhvebdebian. Anu, es sami alelsi qvela aminomjavaris absoluturat erde igive kholot ჩვენ გვაქვს ori mdgomareoba. ეს ორი მდგომარეობა ამინომჟავებისა, რომელიც სხვადასხვა ამინომჟავებით არის წარმოდგენილი ალელის და მიხედვით, განაპირობებს ზუსტად ერთ-ერთ კარგად დასაბუთებულ ფაქტორს RCM-ის დაავადების განვითარებისა გვიანდაწყებით ფორმაში. ეხლა E2 ასოცირებულია გენეტიკურ დარღვევებთან, როგორც არ ჰიპერლიპოპროტეინემია, რომელიც როგორც დის ასე ამცირებს, ნუ ათეროსკლეროზის რისკს. Epsilon 4 ჩართული ათეროსკლეროზში და ალცჰაიმერის დაავადებაში. აი ეს თუ Epsilon 4 გვაქვს, E4 ალელი გვაქვს, Epsilon 4 ცილა გვაქვს, ამ შემთხვევაში გაუარესებულია, უარესდება კოგნიტიური ფუნქციები და ნეირიტების და. ხოლო Epsilon 3 ყველაზე უფრო გავრცელებული და ყველაზე უფრო ნორმალური ფორმა. მოდით შევხედოთ ახლა აი ამ სლაიდს, მე ცოტა ხანი შევყოლდები, რომ ჩემი საუბარი დაეწიოს სლაიდის ჩვენებას და ვილაპარაკოთ განაწილების სიხშირეზე. აი თქვენ ხედავთ აპო ლიპოპროტეინი S განაწილების სიხშირე. პოპულაცია ნორმალური და ალცჰაიმერის დაავადებული. E2, S3 და E4. თქვენ ხედავთ რომ ნორმალურ პოპულაციაში E2 ალელი გვხვდება 8%-ში, S3 გვხვდება 67%-ში. ხოლო E4 ხდება 15%-ში. ანუ S3 არის ყველაზე უფრო გავრცელებული და ყველაზე უფრო ნორმალური ფორმა. რა ხდება ალცჰაიმერის დაავადებით და შეპყრობილი ადამიანებში? 3% ჩვენ ხდება Epsilon E2-ის შემცველი ალელი, 57% ხდება S3-ის შემცველი ალელი, ანუ 67-დან 57%-ამდე დაიკლო აი ალცჰაიმერის დაავადებულ ადამიანებში ამ S3-ის ალელის განაწილებამ, ხოლო E4 ალელის პროცენტობამ 15%-დან 40%-ამდე მოიმატა. ანუ თქვენ ხედავთ აი ამ ციფრებიდან რაზე არის საუბარი, როგორ მნიშვნელოვნად მატულობს იმ ადამიანების რიცხვი, რომლებსაც გააჩნიათ E4 ალელი ალცჰაიმერით დაავადებული შემყრობილი ადამიანების პოპულაციაში. ანუ ალცჰაიმერის დაავადებით, რომელსაც სპორადული ფორმა ახასიათებს, აი ამ სპორადული ფორმა ახასიათებს ალცჰაიმერის დაავადებით განმარტებაში, ძალიან დიდი პროცენტი, უკვე 40%-ია იმ ადამიანებისა, რომლებსაც გააჩნიათ E4 ალელი. ეხლა რა ამინომჟავებია? მე გითხარით, რომ ორი ამინომჟავა არის შეცვლილი. S3, ანუ ყველაზე უფრო გავრცელებული, ყველაზე უფრო ნორმალური ფორმა ხასიათდება ცისტენის შემცველობით 112 მდგომარეობაში და არგინინით 158-ში. Epsilon 2 ორივე შემთხვევაში ცისტენ შეიცავს, ხოლო E4, რომელიც აი ამ იმ ადამიანებს, რომელსაც ეს ალელი ახასიათებთ, მიდრეკილები არიან ალცჰაიმერის დაავადების განვითარებისაგან გვიანდელ ფორმაში, გვიანდელი ფორმის ალცჰაიმერის დაავადების განვითარებით, ორივე მდგომარეობაში ახასიათებთ არგინინი. სლაიდის ქვემოთ ჩვენ შევხედოთ, ეს არის E2 ფორმა, ცისტენი. ეს არის S3 ფორმა, ცისტენი, არგინინი და ეს არის E4 ფორმა, ალცჰაიმერის დაავადებისგან მიდრეკილი ფორმა, რომელსაც აქვს არგინინი. სხვადასხვა იზოფორმებს განსხვავებული თვისება აქვთ დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების რეცეპტორისადმი. იმ ინდივიდებში, რომლებიც თუნდაც ერთ ასლ აპო E4-ს ალელს შეიცავენ, ძლიერ მომატებულია ალცჰაიმერის დაავადების განვითარების რისკი. ჰომოზიგოტების შემთხვევაში კი დაავადება საკმაოდ ადრეც კი შეიძლება განვითარდეს. ანუ დავიმახსოვროთ ერთი რამ: თუ ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ E4 აპოლიპოპროტეინის ალელი, ჩვენ მიდრეკილი ვიქნებით გარკვეული წლოვანების შემდეგ ალცჰაიმერის დაავადების განვითარებისაკენ. ყველა უსაფრთხოდ, რა თქმა უნდა,
აპო ეფსილონ 2 ალელის შემცველი ინდივიდები გრძნობენ თავს. Უნდა აღინიშნოს, რომ ამილოიდური ბეტა-პეპტიდის დეპოზიტების რაოდენობა პირდაპირ კორელაციაში ეფსილონ 4 ალელთან. Homozigotებში დეპოზიტების რაოდენობა უფრო მაღალია, რა თქმა უნდა, ვიდრე ჰეტეროზიგოტებში, ხოლო ამ უკანასკნელებში უფრო მაღალია ვიდრე ალელის არაშემცველ აუტოტროფებში. ფიქრობენ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი ალცჰაიმერის დაავადების მკურნალობისა არის სპეციალური თერაპიის გამომუშევა აპოეფსილონ 4-ის წინააღმდეგ. აი ამ შემთხვევაში ალცჰაიმერის დაავადების განვითარება შეიძლება 90 წლამდე კი გადაიწიოს. ეხლა აპოეფსილონ 4 ეს არის ძალიან კარგად დადასტურებული მაგალითი, რომ ის არის გენი, რომლის გარკვეული რომლის აი ამ ორ მდგომარეობაში ამ ორი ამინომჟავის არსებობა განაპირობებს ალცჰაიმერის დაავადების განვითარების მაღალ რისკს. მაგრამ ჩვენ გვაქვს სხვა გენებიც. ამ გენების რიცხვი იზრდება, ზოგი სასთვის დასტურდება, ზოგი სასთვის არ დასტურდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე იმ გენებს, რომლებსაც ახლა ჩამოთვლი, ისინი ჯერჯერობით განეკუთვნებიან კანდიდატ გენებს ალცჰაიმერის დაავადების სპორადული ფორმის ჩამოყალიბებისა განვითარებისათვის. ცილოვანი პროდუქტი GB2, ცილოვანი პროდუქტი GRB2 ასოცირებული დამაკავშირებელი ცილა 2. თან საინტერესო ცილაა GRB2. მერე მოდის ცილოვანი პროდუქტი ნიკოტინური ქოლინერგული რეცეპტორის ბეტა პოლიპეპტიდისა. CH2-5H, ეს არის ცილოვანი პროდუქტი ქოლესტერულ 25 ჰიდროქსილაზა. C3-T3, ცილოვანი პროდუქტი ცისტატინი C. ეხლა მოდით ცოტახანი გავჩერდეთ ამაზე და ვილაპარაკოთ. GRB2 მონაწილეობს უჯრედში და სიგნალიზაციის პროცესებში. ნიკოტინურ ქოლინერგულ რეცეპტორზე ჩვენ რამდენი გვისაუბრია. ქოლესტერულ ჰიდროქსილაზა, რა თქმა უნდა, მონაწილეობს ქოლესტერულის მეტაბოლიზმში. ცისტატინი კი ეს არის პროტეაზა. ანუ აი ამ კანდიდატი გენების დაფარულია უჯრედული აქტივობის რეგულაციის სხვადასხვა ასპექტები, მაგრამ ყოველივე ეს კანდიდატი გენი, თქვათ, ამ კანდიდატი გენის დეფექტური ფუნქციონირება, არა ნორმალური ფუნქციონირება შეიძლება განაპირობდეს ალცჰაიმერის დაავადების განვითარების რისკის მატებას. ცილოვანი პროდუქტი ფოსფორენილ პიროვატ კარბოქსიკინაზას 1 ასევე განეკუთვნება აი ამ ალცჰაიმერის დაავადების კანდიდატ გენებს. ცილოვანი პროდუქტი ანგიოტენსინის პირველი გარდაქმნილი ფერმენტის. ახლა ჩვენ უკვე ამაზე იმდენი გვაქვს ლაპარაკი, აი ამ ქონდა საუბარი, იმდენი ქონდა საუბარი ამ ამილოიდური ბეტა-პეპტიდის დამშლელ კანდიდატ პროტეაზებზე, რომ მე მგონი ამაზე უკვე შეჩერება აღარ ღირს. მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილა ტაუ საიტოინი, ასეთი ცილა, რომელიც ასევე კანდიდატ ცილოვან მოლეკულათა რიცხვს განეკუთვნება, კანდიდატ გენს განეკუთვნება მისი მაკოდირებელი გენი, რომელიც შეიძლება მონაწილეობდეს ალცჰაიმერის დაავადების სპორადული ფორმის განვითარებაში. BDNF-ი, ტვინის წარმოებული ნეიროტროფული ფაქტორი, თქვენ ამის შესახებ ვიცით ჩვენ ნეიროქიმიის კურსიდან, და ისიც ასევე განეკუთვნება აი ამ კანდიდატ გენებს. და ძალიან საინტერესო ცილოვანი პროდუქტი კალციუმის ჰომეოსტაზის მოდულატორი პირველი მაკოდირებელი გენისა. ამაზე ცოტა ხნით მე გავჩერდები, ცოტათ ბიოქიმიაზე. და ეხლა რას აკეთებს ეს ცილა? ეს კალციუმის ჰომეოსტაზის მოდულატორი ექსპრესირდება პლაზმურ მემბრანაზე. აი ეს ასევე ხდება ენდოპლაზმურ ბადეზედაც. ამ ცილის ინტენსიური ექსპრესია ხელს უწყობს კალციუმის შესვლას ციტოპლაზმაში, ცვლილებას ამილოიდური წინამორბედ ცილის პროცესში და საბოლოო ჯამში განაპირობებს ამილოიდური ბეტა-პეპტიდის შემცირებულ დონეს. ეხლა თქვენ აქ ვისაც ჩემი ლექციები მოგისმენთ, შეგიძლიათ თქვათ, ჩაოქონდა ისეთი მაგალითი, რომ კალციუმი უფრო როგორ გითხრათ, უფრო იმას ახსნა, თქვათ, უარყოფით გავლენას, აი მაგალითად კალპაინის შემთხვევაში ამილოიდური ესე იგი თქვათ ალცჰაიმერის დაავადებაზე, იმიტომ რომ ეს კალპაინი თქვათ ხლეჩდა ამ P35 ცილას, ეს P35 ცილა არანორმალურად იხლიჩებოდა და წარმოიქმნებოდა კონსტიტუციურად აქტიური CDK5. რა თქმა უნდა, არ არსებობს უნივერსალური წესი, რომლის მიხედვით შეიძლება ვილაპარაკოთ კალციუმის შესვლა უწყობს ხელს ალცჰაიმერის დაავადებას თუ პირიქით. დამოკიდებულია ნეირონულ ასაკზე, დამოკიდებულია იმ უჯრედში და კომპარტმენტში, სადაც ეს კალციუმის იონი შედის. ყოველ შემთხვევაში თქვენ აი ამ მონაცემებმა არ დაგაბრკოლოთ. და აი ეს გენი ხასიათდება ერთეული ნუკლეოტიდის პოლიმორფიზმით, რომელიც ცილოვან დონეზე ვლინდება 96 მდგომარეობაში
ლეიცინით პროლინის ჩანაცვლებაში. ანუ ჩვენ გვაქვს პროლინი და ხანდახანის ნაცვლდება ლეიცინით. ამ ჩანაცვლებას ნორმალური ადამიანების 20%-ში აქვს ადგილი. Машин, როდესაც ალცჰაიმერი დაავადებულ პიროვნებში ეს მაცჩვენებელი ორჯერ არის მომატებული. გავხსენოთ იგივე აპოლიპოპროტეინი 4, ანუ ნორმალურ ადამიანებში ჩვენ გვხვდება 15% ადამიანებსა, რომლებიც შეიცავენ ამ ეფსილონ 4 ალელს, როდესაც ალცჰაიმერი დაავადებულში უკვე 40%-ამდე არის. დაახლოებით იგივე სიტუაციაც გვაქვს აქ. ანუ მოხდა ჩანაცვლება, ჩაინაცვლა პროლინი ლეიცინით, ასეთ ადამიანებს მაღალი რისკი აქვს ალცჰაიმერის დაავადების განვითარებისა. და სქემატურად ეხლა ეს ამ სლაიდზე არის მოცემული. როგორც გითხარით, ლეიცინის პროლინის ჩანაცვლება იწვევს კალციუმის ჰომეოსტაზის მოდულატორის დისფუნქციას. კალციუმის შეცვლა მცირდება, ანუ ის ნორმის ფარგლიდან გამოდის, ქვემოთ ჩამოდის. ის ხდება უჯრედგარე ამილოიდური ბეტა-პეპტიდის დონის მომატება და რა თქმა უნდა, რისკი ალცჰაიმერის დაავადების განვითარებისა მატულობს. აი თქვენ ხედავთ, ეს არის ეს ჰომეოსტაზის მოდულატორული ცილამეთ ცოტაღანის შეყვანდებით ჩემი საუბარო დაეწიოს სლაიდის ჩვენებას. აი თქვენ ხედავთ კალციუმის ჰომეოსტაზის მოდულატორული ცილა ნორმალურ მდგომარეობაში. შედის ნორმალური რაოდენობით კალციუმი, პროცესები ნორმალურად მიმდინარეობს. მაგრამ მოხდა პროლინის ჩანაცვლება ლეიცინით. აი ნახეთ, ეს არის ასეთი ფორმა ამ ჰომეოსტაზის მოდულატორული ცილისა. კალციუმის შეცვლა მცირდება, ნუ სქემატურად აქ ბევრი ბურთულები გვაქვს, ბევრი იონები გვაქვს გამოხატული ბურთულების სახით კალციუმის იონებისა. ხოლო აქ კიდევ უკვე შემცირებულია კალციუმის შეცვლა. ხდება გადახრა ნორმალური პროცესებისაგან და იმატებს ამილოიდური ბეტა პეპტიდის დონე. რა თქმა უნდა, ეს უკვე რისკ ფაქტორია ალცჰაიმერის დაავადების განვითარებისა. ახლა კლინიკური სიმპტომების შესახებ. ახლა უკვე ვამთავრებთ ჩვენ ლექციას ალცჰაიმერის დაავადების შესახებ და მინდა რამოდენიმე სიტყვა გითხრათ კლინიკურ სიმპტომებზე. საინტერესო, ახლა რო გითხრათ, საინტერესო არის კვლევის თვალსაზრისით, მაგრამ არაფერი ამაში თქვა დადებითი მომენტი არ არის, რომ ალცჰაიმერის დაავადების დროს პირველი კლინიკური სიმპტომების გამოჩენამდე ნეიროდეგენერაცია შეიძლება 20-30 წლით ადრე იწყებოდეს. ანუ შეიძლება გარკვეულ ადამიანებში დაწყებული უკვე ნეიროდეგენერაცია, ალცჰაიმერის დაავადების პროცესი იწყება, ხოლო კლინიკური ნიშნები შეიძლება 20-30 წლის შემდეგ გამოჩნდეს. ადრეული კლინიკური ფაზა გალიხინება როგორც ამნეზიური მსუბუქი კოგნიტიური დაზიანება. ამ ფაზის ნეიროპათოლოგიური თვისებები შუალედურია ნორმალურ დაბერებასა და ალცჰაიმერის დაავადებას შორის. რაც გამოიხატება იმაში, რომ ტაო დეპოზიტები უფრო ხშირია ენტორინალურ კორტექსში და ჰიპოკამში. და ნეოკორტექსში, აი უკვე ამ დროს ნეოკორტექსში უკვე ჩნდება პირველი ამილოიდური დეპოზიტები. ახლა აქ ვთქვათ, თქვენ ამ სლაიდზე ნაჩვენებია კვლავ შეჭმხნული ტვინი. აქ თქვენ ხედავთ, აქ არის პარკოჭები გამოხატული ნორმალური ტვინის, სუბუქი ფორმა ალცჰაიმერის დაავადებისა, აქ სუბუქად ფარდოვდება უკვე პარკოჭები და იჭმოხნება ჰიპოკამპი და უკვე როდესაც ჩვენ გვაქვს მძიმე ფორმა, პარკოჭები არის ძალიან გაფართოებული, შეხედეთ. ეს თუნდაც კიდევ შეყვანდები, თეთრი ფერით არის პარკოჭი გამოხატული აქ ჰიპოკამპში. სუბუქი ფორმა, დაწყებით ფორმა ალცჰაიმერის დაავადებისა პარკოჭი გაფართოვდა. და თქვენ ხედავთ უკვე მძიმე ფორმაში პარკოჭები როგორ არის გაფართოვებული და როგორ არის უკვე შეჭმხნული ტვინი აი ამ ალცჰაიმერის დაავადებს უკვე როდესაც უკვე საკმაოდ მძიმე ფორმით არის განვითარებული. ამნეზიური სუბუქ კოგნიტიური დაზიანებისათვის ტაუ დეპოზიტების რეგიონალური განაწილება უკეთესად კორელირებს კოგნიტიურ დაზიანებასთან, ვიდრე ამილოიდური ბეტა პეპტიდის დეპოზიტები. ნუ არსებობს ასეთი იდეა, ვარაუდი, რომ გადასვლა ამნეზიურ სუბუქ კოგნიტიურ დაზიანებასა და ალცჰაიმერის დაავადებას შორის ხდება, როდესაც ტაუ პათოლოგიები გაცდებიან მედიალურ ტემპორალურ წილს. და უკვე ამის შემდეგ იწყება ალცჰაიმერის დაავადება და ამილოიდური ბეტა დეპოზიტების უკვე დიდი და დიდი რაოდენობით ხდება. აი ამ ინფორმაციით ჩვენ რჩებით საუბარს ალცჰაიმერის დაავადების შესახებ. ალცჰაიმერის დაავადების შესახებ, როგორც თქვენ დავწმუნდით ამ 4-ნახევარი ლექციის და მიღებული ინფორმაციით, უამრავი მასალა არის დააგროვებული, უამრავი სტატია არის გამოქვეყნებული, უამრავი მექანიზმი ვიცით
რომელიც შეიძლება მონაწილეობდეს ალცჰაიმერის დაავადების განვითარებაში, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით მიუხედავად აი ამ დიდი ცოდნისა, ჩვენ არ აგვაქვს ეფექტური მკურნალობა ამ დაავადებისა, არ შეგვიძლია მისი პროგრესის შეჩერება, თუ უკვე რაღაცა შუალედურ ფაზას არის გადამცდარი ეს დაავადება და ჩვენ არა გვაქვს რაღაცა, როგორ გითხარ, ჩვენ გვაქვს ბევრი ჰიპოთეზები, ბევრი მოსაზრებები, მაგრამ არა გვაქვს ისეთი ისეთი დადასტურებული მექანიზმი, რომელიც შეიძლება თავიდან ბოლომდე ჩვენ დარწმუნებული ვიქნებოდით. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ყველა ამ ჰიპოთეზას თავისი არსებობის საფუძველი ჰქონდეს რეალობაში, ანუ ეს მექანიზმები მართლა არსებობდნენ და ალცჰაიმერის დაავადება ბევრი სხვადასხვა, თქვათ, დეფექტური პროცესით იყოს განპირობებული.